ხელისუფლებაზე ზეწოლის და შარშანდელის მსგავსად კანონპროექტის უკან გაწოვის გზა საერთაშორისო პარტნიორების აქტიურობაზე და მხარდაჭერაზე გადის აქციების ორგანიზატორებისთვის. ხელისუფლებისგან საკმაოდ მწვავე გამოხმაურება მოჰყვა საერთაშორისო გამჭვირვალობის ხელმძღვანელის განცხადებას. ეკაგი გაური დასავლეთისგან სანქციების დაწესებას მოითხოვს. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის კიდევ ერთხელ ინიცირება საერთაშორისო ორგანიზაციებისგან და სტრატეგიული პარტნიორებისგან საკმაოდ მწვავე გამოხმაურება და ინიციატივის უკან გაწოვის მოწოდებები მოჰყვა. თუმცა კონკრეტული ფორმულირებებისა და შესაბამისი კითხვების მიუხედავად, არც ერთ კრიტიკულ განცხადებაში კონკრეტულად სანქციების თემაზე მინიშნებაც კი არ ყოფილა. სალომე ქოქიაშვილი განაგრძობს ახლა პირდაპირ ეთერში საუბარს. სალომე, უფრო კონკრეტულად რა თქვა გიგაურმა და როგორი არის რეაქციები? დიახ, დავიწყოთ იმით, რომ მთელი გასული კვირის განმავლობაში და არ მხოლოდ გასულ კვირას საკმაოდ მწვავე და კრიტიკული განცხადებები ისმოდა, მათ შორის კანონპროექტთან დაკავშირებითაც, თუმცა როგორც ჩანს, ეს საკმარისი არ არის. ყოველ შემთხვევაში, თუ ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელს ეკაგი გაურს დაუჯერებთ, დასავლეთმა საკუთარი მხარდაჭერის დემონსტრირება უნდა მოახდინოს და ამისთვის, დიახ, თუნდაც უნდა გამოიყენოს სანქციები. კონკრეტულად ვის წინააღმდეგ, რომელი კონკრეტული პირების წინააღმდეგ ითხოვს ეკაგი გაურის სანქციებს, ის ტვიტერში გამოქვეყნებულ მცირე პოსტში არ საუბრობს, თუმცა გზავნილი საკმაოდ მკაფიოა, რომ საქართველო ამ საზოგადოების ნაწილი, რომელიც ახლა კანონს აპროტესტებს უცხოური გავლენების გამჭვირვალობის შესახებ, დიახ, მათ შორის ელოდება სანქციებსაც. შეგვიძლია ვნახოთ, რა წერს ეკაგი გაური სოციალურ ქსელში. დემოკრატია საფრთხეშია, რადგან მართველმა პარტიამ და მისმა დამფუძნებელმა ბიძინა ივანიშვილმა შემოიღო რუსული სტილის კანონი, რათა გააჩუმო სამოქალაქო საზოგადოება და მედია. ათასობით ადამიანი დემოკრატიის სახელით გამოთქვამს პროტესტს სამთავრობო პროპაგანდის წინააღმდეგ. დასავლეთი უნდა დადგეს საქართველოს გვერდით, თუნდაც სანქციების გამოყენებით, რათა დაიცვას დემოკრატია რეგიონში. ჩვენ აქვე უნდა ვთქვათ ისიც, რომ მაგალითად იქნება თუ არა სანქციები კონკრეტული პირების მისამართით, ასეთი შეკითხვა მაგალითად ისმოდა სახელმწიფო დეპარტამენტში გამართულ ერთ-ერთ კონკრეტულ პრესკონფერენციაზეც, მათ შორის იმ ჟურნალისტის მხრიდან, რომელიც ფარას დოკუმენტაციის თანახმად ერთ-ერთი დავით გეზარაშვილის მიერ გადახდილი თანხების ნაწილში, ანუ ლობისტური კომპანიის ჩამონათვალში ფიგურირებს, თუმცა მაშინ კონკრეტული პასუხი ამას არ მოყოლია. უნდა ვთქვათ, რომ ზოგადად სანქციების მოთხოვნა და გაჟღერება როგორც არასამთავრობო სექტორის, ისე ოპოზიციის რიგებში პირველად არ ხდება, სხვადასხვა დროს სხვადასხვა მიზეზით როგორც ოპოზიციის, ისე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ხშირად საუბრობდნენ ხოლმე სანქციების გამოყენების აუცილებლობაზე, მათ შორის იმ პერიოდშიც, როდესაც მაგალითად საქართველოში ერთგვარ შავ ხვრელებს ეძებდნენ. რაც შეეხება იმას, ვინ იზიარებს პოლიტიკურ წრეებში ამ მოსაზრებას, უნდა გამოყოთ ის, რომ ოპოზიციის ნაწილი ამ მოსაზრებას ეთანხმება, მეორე ნაწილი მაგალითად ამბობს, რომ მაინცადა მაინც სასურველი ეს არ იქნება ქვეყნისთვის, თუმცა შესაძლოა ეს ყველაფერი იყოს მოსალოდნელი. აი, რაც შეეხება მართველ პარტიას, მართველი პარტიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ პრინციპში უკეთესის მოლოდინი მათ კონკრეტულად ამ არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელისგან, ეკაგი გაურისგან არ ჰქონდათ და მათი მტკიცებით ეს კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს იმას, რომ ეკაგი გაური მოქმედებს უცხოური ინტერესები ეს გათვალისწინებით, შეგვიძლია ახლა მათი პოზიციები მოვისმინოთ. სანქცია უნდა დაუწესდეს იმ 83 ადამიანს, რომელიც საქართველოს, აი რა გააკეთეს ამ 83-მა ქართული ოცნების წარმომადგენელმა. საქართველოს ხო გაუღეს კარი ევროპისკენ? კარი ღია და ამ კარში ასე ჩაწვა ქართული ოცნების 83 დეპუტატი. დავით აღმაშენებელმა რო გზახ ჩახერგა, ხო იცით, უგარ უარ დაგვეხია ქართული ოცნება, ამ 85-83 კაცი წინ ჩაგვეხერგა გზა, რომ ევროკავშირში არ წავიდეთ. სანქციებთან დაკავშირებით ჩვენ გუნდს ყოველთვის ერთი პოზიცია აქვს. ნებისმიერ შემთხვევაში საქართველოს პოლიტიკური ხელმძღვანელობის წარმომადგენლის დასანქცირება იქნება თუ სხვა ტიპის სანქცირება, რა თქმა უნდა, არის მძიმე ქვეყნისთვის, განსაკუთრებით იმ გზაზე, რასაც ქვია ევროპული ევროკავშირში ინტეგრაციის გზა. შესაბამისად, ხო, ანუ ჩემი პასუხი მეგონა კითხვასაც პასუხობს, სანქცირების მოთხოვნა რთულ მძიმეა, იმიტომ რომ ყველანი ვზიანდებით, ყველანი. მე ზოგადად არ მინდა რომ სანქციები დაუწესონ, მაგრამ მე არ გამომიცხრო აქამდე მივა, იმიტომ რომ ბუნებრივია, ხა თუ ამერიკელებს ევძვი, რამოდენი უნდა კონდეს. ამ განცხადებაშიც კარგად ჩანს ის ყველაფერი, თუ რა დამოკიდებულება აქვს რამდენიმე
მილიონერ NGO-ს წარმომადგენლებს თავისი ქვეყნის მიმართ. ეს არის ზუსტად ეს ხალხი იყო, ვინც ამბობდა, რომ არ უნდა მოეცათ ჩვენთვის კანდიდატის სტატუსი, ეს ხალხი იყო, რომლებიც ითხოვენ ახლა სანქციებს საქართველოსთვის. არანაირი აიმე დამოკიდებულება, ასე ვთქვათ, პატრიოტული საკუთარი ქვეყნის მიმართ არა გიგაური, რომელიც საკუთარი ქვეყნის დასანქციებას ითხოვს და ფულს იხდის ამაში თან. მსგავსი ხალხია, ვინც ფულს იხდის, ლობისტებს კირაობენ ამაში კაცო. აგერ ფორმულამ კითხოს რომ ისწავს, აგერ ლობისტი დაიქირავა, რომ საქართველოს დასანქცირებულიყო თავისოს და რა გვიკვირს. ისინი არიან არა გავლენის და არა ვიღაცის ინტერესებს. ისინი არიან პირდაპირი აგენტურა ამ ქვეყანაში, რომლებიც მტრობენ ამ ქვეყანას. დასავლეთიდან სანქციების მოთხოვნაზე მკაფიო პასუხები არ ისმის, რაც შეეხება უკვე პროცესის გაგრძელებას. ქართული ოცნება უგანდახევას არაპირებს. კანონ პროექტის განხილვა საკანონმდებლო ორგანოში უნდა გაგრძელდეს მომდევნო კვირიდან, 29 აპრილიდან. დაგეგმილი არის უკვე მეორე მოსმენა. მეორე მოსმენა ამ შემთხვევაში გულისხმობს კანონ პროექტის მუხლობრივ განხილვას, რაც ნიშნავს მისი შინაარსის დეტალების განხილვას. უნდა გქონდეს თუ არა იმის მოლოდინი, რომ სოფლების ოპონენტების შინაარსის დეტალებში შევლენ. რთულია ამის თქმა, ვინაიდან პირველმა მოსმენამ ამის საპირისპირო უჩვენა. მადლობა. სალომე ქოქიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.